ხო და მე მაგას გეუბნები, რომ როგორ მოვაღებო დარეკვა? თუ კაროჩე შენ ცემას და ეგეთ რაღაცეებს დაგიწყებენ რა პოლიციაში, რა იქნები დამირეკე, ნომერი ხო გიწერია ხო, ყველას. მაგრამ შეიძლება ტელეფონები ჩამოგვართონ როგორც. სად პოლიციაში? ხო, რა ვიცი. ბადაო ტელეფონი როგორ უნდა ჩამოგართონ? შეიძლება ყველაფერი. ყველას ხო არ დაგიჭერენ? ეხლა ვერ მოვარდიკო. ყველას ხო არ დაგიჭერენ? კაროჩე თუ შანსი გექნება დამირეკე, მე მეორე არ ვიცი რა გაკეთებ. თუ ძალას დაგატანენ, რავი რაც გინდა იმას ქენი, ის თქვი რა მე მაშინ. მაინც იმას ვიტყვი რაც ვიტყვი, იმიტომ რომ რაც რეალობა იქ ვიცი, ხო, რა, მაგრამ პროსტო ძალას თუ რამე თუ შეგაცვლევინეს, ნუ კაროჩე რა დაგვირეკავ მეორე დღეს ჩამოვარდებით რა. მადლობა ყველაფერს. რაო, კაროჩე, იტოქში მინდიაო რომ მოვაო გოგოჭურიო დამირეკეო. მოულენო, კაროჩეო, გამაგებინეო რა. კარგი ნუ. ვინ არის ეგ პოლიციის უფროსია თუ ვინ არის? არ ვიცი ვინ არის ძმაო, მართლა არ ვიცი, მაგა დედაც სულ რამელია, აქაურია თუ სად არ ვიცი ძმაო. აბა საიდან გამოვიდე შენთან კონტაქტზე ვაფშე? სახლში მომაკითხა ძმაო. და როგორ და რაო? საკუთარი მანქანით ძმაო. არ გამ პოლიციის მანქანით? პოლიციის, ვიცი რომ აქ მუშაობს რაღაცა ხაშურის. და რაო, რა გითხრა? ასიაო, კაროჩე რა, რომ რომოლენო, კაროჩე, ეს ხალხიო გამაგებინეო. რატო? აზზე არა ვარ ძმაო, არაფერი ძმაო. მე შენც არაფერი არ ილაპარაკო, კი არა და არაფერი მე რაღაცა არც ვიყავი ძმაო აქა და რაც არ ვიცი ხო, იასნო. არ ვერ ვილაპარაკე ძმაო და ვაფშე არ ყოფილვარ აქ ჩემი დედამ. გათი უსინდისო დედა. ნაგლები. დაურეკე, მიდი ამოვიდნენ რა კაკრას მაწყობს რა. ამოვიდნენ ერთი რა უნდათ რა. შეჩი ბიჭო მოგვიპარეს, ჩაგვიდეს ფაქტი და ჩვენ ძმა კაცს აძლევენ პაჟიზნეს. როგორ მიყვარს იცი ძმაო? კაი ხალხის. გენაცვალე ძმაო როგორ გულში. წარმოიდგენ? ანალოგიურად ბრატ. დაურეკე რა ამოვიდეს რა. არ უპასუხებ, კაროჩე მიხვდება რომ მოსული ხარ. გირეკავს ეხა? მიდი უპასუხე რა, მაგრამ მინდა ბრატ, მიდი ჩუ გუგა ერთი. ერთი მოიდი. ალო. ხო. ის ხალხი არის მოსული, მიდიო, შენ რომ მითხარი ძმაო. არ ვიცი, არაფერი არ ვიცი ძმაო გამოსული.